ძინე სანდრო, რამდენი გირბენია შვილო, არ დაიღალე, უში ანცო შენა. არ მეძინება ბებო, რატომ ბებო გენაცვალოს? იცი რა კარგი იყო მდინარეზე, ისეთი დაღლილები და მშივრები დავუნდით, ისეთი რომ ბალახზე დავეგდეთ. მერე წყაროსთან გოგას ბებო ცხელ-ცხელი თონის პურები მოგვიტანა. ვინ თამარა? ჩემსას მაიწვერა ჯოყებს. ჰო, აბა რა, შენი პურისთანა მართლ არ მიჭამია, თან ჭყინტი ყველი. უუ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 
ახლა დაიძინებებ, დაიძინე. აბა, რა დამაძინებს? ჯერ ერთი ზღაპარიც კი არ მოგიყოლია. შენ კარგად მოთავსდი ლოგინში. ბალიში კარგად ამოიგე, თავი არ გეტკინოს. ხო. გესმის ჭრიჭინების ხმა. თარე რალამაზა დანათებს, ნახე ჩრდილები ნახატებს არ გავს. ხო, ბებო გენაცვალოს, ძალიან ლამაზია. დაიფარე ბებო საბანი. კარგი. აბა რა მოგიყვე, ხუთ კუნჭულა? ნაცარქექია? წიქარა? ბიჭუნაზე მომიყევი რა. ბიჭუნაზე? ა, თეთრი ბიჭის თავგადასავალზე. კარგი ბებო. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა? იყო ერთი ოქროსთმიანი ბიჭუნა. ჯერ კიდევ ჩვილი იყო, როცა მისი მშობლები ანგელოზებმა წაიყვანეს. დარჩა ბიჭუნა მარტო და ბებიასთან ცხოვრობდა სოფელში. ბიჭუნას უყვარდა ოცნება, შეხაროდა ბუნებას, ყვავილებს, პეპლებს. ხშირად ჰაივანზე სვეტთან მიყრდნობილი შეხურებდა ზეცას, ზეს, თვარესა და ვარსკვლავებს, იალერსებოდა ვარდებს. ქართული ხალხური ზღაპრები. ქვეყანას ბოროტი დევები დაეპატრონენ, მიწასთან გაასწორეს სოფელი. ბიჭუნა მარტო დარჩა. დიდხანს ფიქრობდა, დარდობდა, საშველი არ ჩანდა. ერთხელაც აბგაში ჩაიდო პური, ყველის ნაჭერი.
გაიდო ჯოხით ზურგზე და გაუდგა გზას შორეული ქვეყნისაკენ. ბებიკო. ჯუნი წახვალ ინანებ მარცხნე წახვალ მაინც ინანებ პირდაპირ საინტერესო თავგადასავლები გელოდება საინტერესო თავგადასავლები საინტერესოა მაშ დავიწყოთ თეთრი ბიჭის თავგადასავალზე ან მოხვედი. ვინ ხარ? რა ქვია ბიჭუნა? მე სანდრო ვარ. გამარჯობათ ძია. გეთყობა შორიგზა გამოგივლია. დიახ, მე კავკასიონის მთებიდან მოვდივარ. იქ ომია. ყველა დამეხოცა. ძლივს გადავრჩი. საბრალო. კავკასიაში შავ ზღვასა და კასპიის ზღვას შორის საქართველოა. სწორედ იქედან ვარ. ხო, საინტერესოა. მე გეოგრაფი ვარ ინდოეთიდან. მართლა? სად არის ინდოეთი? გამომყევი და ყველაფერს აგიხსნი. ფეთქების შედეგად წარმოიშვა.
ზეცაში გაბნეული ვარსკვლავები მანათობელი მზეებია. ჩვენი დედამიწა ერთ-ერთი მზის გარშემო ტრიალებს სხვა პლანეტებთან ერთად და მათზე უფრო პატარაა. ეს გლობუსი კი დედამიწის მაკეტია. ნახე, მრგვალია. აქ უმეტესად ხმელეთია და წყალი, ოკეანეები. მიწა, რაზედაც ჩვენ მდგავართ, ყარია და გვიზიდავს. მზე გვათბობს და მიწა გუკვებავს. მცენარეებს, ცხოველებს და წერებს ზრდის. დედამიწაზე ერთმანეთისაგან განსხვავებული ადამიანები ცხოვრობენ სხვადასხვა კონტინენტებზე. შენი სამშობლო აი აქ არის. სამხრეთით ინდოეთია ჩემი სამშობლო. აქეთ აფრიკა. აღმოსავლეთით აზია და ავსტრალია. დასავლეთით ევროპა. ჩრდილოეთით არქტიკა, სამხრეთით ანტარქტიდა. ხოლო დედამიწის მეორე სფეროზე ამერიკა. რა საინტერესოა? მეც მინდა ყველა ქვეყანა ვნახო. ხო, ძალიან კარგი. დედამიწაზე საინტერესო ადამიანები ცხოვრობენ. მარტო შენ არახარ ობოლ. მარტო შენს ქვეყანაში არომობენ. ხო? წადი, გაუყენი გზას. აი ეს საგზალი წაიღე. არ მოგშივდეს. მერე შენ თვითონ იზოვნე შენს თავზე. მადლობთ, ძია. ხო, მართლა. მობილური გააქვს? რა? მობილური. ეგ რა არის? აი ეს პატარა ნივთია. აქ ნომრები წერია. თვლახო მიცი? ხო, და აქ რამდენიმე ციფს ხელს დააჭერ და შენ ვინც გინდა იმას დაელაპარაკები. მართლა? მეც მინდა. აი მეკ ჩუქნი წაიღე. თუ დაგჭირდე დამირეკე. 3, 5, 6, 8 ძია აშოკ მაინი. აბა აგრიფე. გამარჯობა სანდრო. ვა, თქვენ გენიოსი ხართ ძია აშოკ. მადლობა. მე არასოდეს დაგივიწყებ. ნახვამდი.
ზღვაზე ყოფილა ნიუნდონი. ნახე, სადა ხარ სანდრო? გინდა აქ დარჩე. რამდენი ხალხია? მოიცა? არ დაიბნე. What? Hello, მეკერტი ვარ. შენ რა ქვია? გამარჯობა, კერტი. მე სანდრო ვარ. როგორც ხედავ, აქ პირველად ხარ. ხო, ძალიან მომწონს. ლამაზი ქალაქია. ხო, ლამაზია, მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა იყო, ძმაო. რატომ? აქ პიკპოკეტები არიან. ვინ? ჯიბის ქურდები რა არ გაგიგონია? საპულეს უძება მოგაცლიან. ეს როგორ შეიძლება? ბიჭებმა ჩხუბიც იციან, მარიხუანასაც ეწევიან. ჩემსმებს და მე მხიარულება გვიყვარს. გინდა გაგაცნო? რა საკვირველია, სად არიან? აი ახლა აქ მოვლენ. ჰაგეთ. ჰაი. ეს ვინ არის? ეს სანდროა. ჩიჰაო. ჰაი. სტივენი, ძმაო. მე აქაური ვარ, ნიუნდონე. კერტი აფრიკიდანაა, ჩიჰაო ვიეტნამიდან. მათ ქვეყნებში ომია და ჩემ სამშობლოში ჩამოვიდნენ. ჩვენ ძმები ვართ. ალბათ შენც ომიდან მოდიხარ. ობოლი ხარ? დიმა. არ დაიდარდო, ძმაო. ჩვენ გამოვყევი, ვიმხიარულოთ. აი ამდენ ხანია ეს ბებერი მგელი დაგვდებს, მაგრამ რაც დაგვაკლებს.
ხვარითა, ჩემი ხვარითა. სანდრომ. რამშვენიერი ხარ, როუზ? ძვირფასო. ხმაწვილო, საიდან ხარ? მოგზაური გახლავთ იოჰაინეს. მე ის მომწონს მამა ბატონო. ძვირფასო, მოგზაურში გასვალე შენი მამა. ის სანდროა. მე ავსტრახიდის მეფე კუმიხი, მოგესალმებით. სად არის ხალხი? ხალხი ქუჩაშია. ქუჩაში? ნიახ, ქუჩაში. მუნტია დიდო მეფეო. მუნტი? ჩემს წინააღმდეგ? ნიახ მეფეო. საბედნიერო. საბედნიერო? შემეშალა, სამწუხაროდ მეთქი. სამწუხაროდ. მოგზაური სად არის? ის ბუნტის თავი იქნება. უკაცრავად? დაიჭირეთ ბუნტის თავი. დილაქში ჩააგდეთ. ჩვენ გაგვიმარჯოს. მარტო მე და შენ. გაგვიმარჯოს. მაგრამ შენ აქ რისთვის მოხდი? მეფემ ჩამსვა. რატომ? იმიტომ რომ ლოთი ვარ. ლოთი? ეს რას ნიშნავს? ეს თუ არ იძიგენაცვალე, ცხოვრებაში არაფერი არ გწოდნია. არა, იქნებ მაინც მითხრა. რა არის ლოთი? ლოთი ლოთია. ქალი ქალია. კაცი კაცია. მაინც ვერ გავიგე, აქ რატომ ვარ? მეფე შარიანია. შარიანი რაღაა? შარიანი შარიანია. ვერაფერი გავიგე. Okay.
סנדרו, שם מי חר? אק רא גינדה. מה קיזי בר? רא למזי חר קיזי. רא דום? שוואנה קוצחו אבי ורד, אותן השאו לא אבי. רא דום? קטחו. רא למזי תואלה בי גבס קיזי. מה שאני תקוי אני תואלה בי מומצות? אק רודם דיון דוויכות. גבי קצת. רוגור. חדאוים קדלס. אגורי סיקית, ג'מי תיטבית גמורי רמיצה, גוי רביה, דמך מרי גאוי קצת. אימא גרם שם תהרוגו שם עובידה. דמי לא דם. למה זה דמום חיבלה וגרמוה? חו, למה זיה? מגרם אחלם טפשי יהיה ביגועמיס. דה איסתי דמה טרובלי סורנה לבדגס. מצח לבי בודסי שנבן. שנתן. שנתן, ולגן צעמובל, עד משיניה, ארץ סיציביס, ארץ גג'ירוביס, צ'ונס מרצח לביבית הלא שנת בודס. מי כוונחר, קיזי? מרץ. ארתי צוטית קיזי, דמי לא דה. ציה השוק, גמר ג'ובה. סנדרו. גמר ג'ובה. ציה אשוק, מדלות ציה אשוק, סחשי ברונדבי, כיסיסטן ארתת. מטלה, חודשם מטלילו, איך לא ג'דסנו לך לצ'ס כמו גגזמני. ასე ჯობია ჩვენი ბავშვები აისნენ ჭკუითა და გონებითა.
მადლობა.